ტექნიკის მიწოდება და იგივე საწვავის მიწოდება. ანუ ეს არ ხდება დღეს? იცით რა შეასახა, ხდება ძალიან მცირედ იმდენი, რაც არ ყოფნის ქართულ სოფელს დღეს ნამდვილად. აი მოგვეცემა ამის შესაძლებლობა, ბატონო ახტა. დამატება თუ შეგიძლიათ დაამატეთ და მე უკვე ანალიტიკოსები ჩავერთვით. მე დავამატებ არა, რაღაცას ვიტყვი. ყველასთვის სასიამოვნო მოსასმეს და საზოგადოება ალბათ არ მიწყენს. ეს არის ჩემი პირველი განაცხადი ქართული საზოგადოების წინაშე, როდესაც მე საზოგადოების წინაშე წავდექი როგორც პოლიტიკოსი, არა როგორც ჩემი პროფესიის ადამიანი, რომელსაც ადრე 20 წლის განმავლობაში ქართული საზოგადოება მიცნობს. ჩვენ საუბრობთ სახელმწიფოზე და გვავიწყდება, რომ სახელმწიფო არის სტრუქტურა, რომელსაც მართავს ხელმწიფე, ანუ მარტივია ქართულად ეს ეშღერს. ქვეყანა არის ერთი ვრცელი ყანა, რომელიც უფლის მიერ არის ხელდასმული და უფლის საფარველის ქვეშ იმყოფება. და ჩვენი ლამაზი სამშობლო გვავიწყდება. ჩვენი ლამაზი სამშობლო არის ადგილი, რომელიც მამანმა, პაპანმა, პაპის პაპანმა და იმათმა პაპებმა გვიანდერძეს, როგორც ღვთისგან კურთხეული მიწა, რომელსაც ჭირდება მოფერება, გაფრთხილება, ამ მიწას ჭირდება ზრუნვა და ყოველას ვთხოვ, სანამ არჩევნები დამდგარა, თვითონმა ქართველმა გადაიკითხოს ალავერდობა, ერთხელ მაინც ნახოს დიდო სტატის მარჯვენა და მე ისე ვისაუბროთ, რანაირად შეიძლება მოუაროთ ჩვენ სამშობლოს, იმიტომ რომ ჩვენ 25 წელია ვსაუბრობთ ერთმანეთს, ვებძვით ქართველებს ერთმანეთის სისხლის ძმათა მკვლელ ომში ვერთვებით, ამაზე ვკარგავთ უამრავ დროს, საშუალებას, ენერგიას და გვავიწყდება, რომ სამშობლო არის მისახედი. ანუ მიწა არის დასამუშავებელი და იქ ოფლი უნდა დაიყვაროს სისხლის ნაცვლად და ამდენი ხანი 25 წელია. ჯერ სისხლიან წარსულს ვითვლით ჩვენი ძმების, ჩემ თვალწინ და ამოწყდა მთელი ჩემი თაობა. ახალგაზრდა ბიჭები, ჩემი თანაკლასელები, ჩემი კურსელები, ჯგუფელები უბრალოდ ფიზიკურად აღარ არიან. ის რაც შემორჩა, ვისაც შრომის უნარიანობა შემორჩა, ამდენი საუბრის ნაცვლად უბრალოდ ადამიანებმა და სახელმწიფომ, რომელსაც ფორმირების პრეტენზია აქვს, ხელი უნდა შეუწყოს, რომ ჯანმრთელმა ადამიანმა, ვისაც შრომის უნარიანობა შერჩენია ფიზიკურად, მიწას დაუბრუნდეს და მიწა უნდა გადაამუშავოს და ამის გამ კეთრად გამო. დიდი მადლობა, ნამდვილად. ნამდვილად გულში მოსახვედრია, იმიტომ რომ ჩვენ ერთი თაობის ადამიანები ვართ და ზუსტად ის ტკივილი მეც მაწუხებს. კი, ტკივა, იმიტომ რომ მე არ ვიცი რაზე ვსაუბრო ჩემ შულს, 20 წლის არის და ბიჭია, არ ვიცი რაზე ვსაუბრო, იმიტომ რომ ლაშა, ორ წუთი გაქვს სოფლის მეურნეობის საკითხი, რომ დახვეწოთ.